მოგესალმებით. მე ვარ დია ღოლბაია და გეპატიჟებით კვლავ პრანაში. ჩვენ უნდა ვისაუბროთ მატრიცულ ქსელზე და ინფორმაციაზე, რომელიც ცვლის ტვინს. რა თქმა უნდა, ყველა ინფორმაცია ტვინს ცვლის. ჩვენ საუბარი გვაქვს ინფორმაციის მიღება, გარდაქმნა ასახვის პროცესზე და პატარა მაგალითი. ენერგია არა მაქვს, არაფრის თავი არა მაქვს, ენერგია არა მაქვს, ნიშნავს იმას, რომ არა გაქვს ერთი მთავარი მოლეკულა სათანადო რაოდენობით, რომელსაც ქვია ადენოზინ ტრიფოსფორმჟავა. ესე იგი, ადენოზინის ტრიფოსფორ ნიშნავს სამი ფოსფატური ჯგუფი. ეს მოლეკულა გაისვრის ერთ ფოსფატურ ჯგუფს და ენერგია, გაისვრის მეორე ენერგია, გაისვრის მესამე ენერგია. თუ აღარ არის არც ერთი, დარჩება მარტო ადენოზინი და ადენოზინს აქვს თავისი რეცეპტორები თავის ტვინში და იწვევს დაღლილობის შეგრძნებას. აი მაგალითად, ყავა სწორედ ადენოზინის რეცეპტორებს უკავშირდება და შენ აღარა გაქვს დაღლილობის გრძნობა, მიუხედავად იმისა, რომ ორგანიზმი უკვე დაღლილია. ამიტომ ყავა ხსნის დაღლილობის შეგრძნებას, თუმცა დროებით. და აი ეს ადენოზინ ტრიფოსფორმჟავა, ანუ ენერგიის მატერიალური სუბსტრატი წარმოიქმნება ჟანგბადის გამოისობით. ჟანგბადია აუცილებელი, რომ წარმოქმნას ადენოზინ ტრიფოსფორმჟავა ძირითადად. ნუ გლუკოზა ცოტა, მაგრამ ის სათვალავში ნაკლებად გვაქვს. ჟანგბადი სად არის? რა თქმა უნდა, ჰემოგლობინში. ჰემოგლობინი სად არის? ერითროციტში. და ერითროციტი რა არის? სისხლის წითელი უჯრედი. მეგობრებო, სისხლის რაოდენობა და მისი გაჯერება ჟანგბადით არის ენერგია. ანუ ენერგია არა მაქვს ნიშნავს, რომ არის ცოტა ATF, ცოტა ATF, ესე იგი ცოტა ჟანგბადი, ცოტა ჟანგბადი, მაგალითად ჰემოგლობინი არის ცოტა, მაგალითად სისხლი არის ცოტა და აი მივედით ძირითად სათქმელთან. თავის ტვინში სისხლის მიმოქცევა რომ გააქტიურდება, ბევრი ჟანგბადი რომ მოვა, ბევრი ATF რომ წარმოიქმნება, ესე იგი ბევრი ენერგია, ესე იგი ბევრი იდეები, ესე იგი გამოსავლის მარტივად პოვნა. ესე იგი ოპტიმა, ოპტიმიზმი, მიგნებები, აღმოჩენები, წიაღსვლები. ჩვენ ვეძებთ ინფორმაციას, რომელიც შენ აგიფეთქებს ინტერესს. ემოცია აღძრა. ინფორმაცია, რომელიც გაგაოცებს, გამოიწვევს სისხლის მილების გაფართოებას, ბევრი ჟანგბადი, ბევრი ATF და შენ ვითარდები. აი ამ მატრიცულ მოდელზე, აი ამ ინფორმაციებზე გვექნება საუბარი და სიკვდილი, რომელიც აღდგომით დამთავრდება, არის ინფორმაციის ტრანსფორმაციის გარდაქმნის სიმბოლო. ამრიგად, გეპატიჟებით სექტემბერში, პრანაში, ინფორმაცია, რომელიც ტვინს გარდაქმნის და როგორ გამოხვიდე ჩიხიდან, სულის დიდი ღამიდან. პატივისცემით, დეა.